მოგესალმებით ბავშვებო, ჩემი დედა ჩამოვიდა საბერძნეთიდან და რაც ჩამოიტანა, ეს მინდა განახოთ და დღეს გვაქვს ამის ანბოქსინგი. და აი ხალხო, ეს წინასწარ გახსნეს, იმიტომ რომ არ იცოდნენ და აი პირველი ეს არის და ეს არის ძალიან კარგი ხალხო. არ ვიყავი მანდ ასული, არავინ ნახე აი. ძალიან მაგარია ხო? ეხა მეორე. აი ხახნო, ესა მეორე. და ხახნო პოკემონისაა, რომელიც წინა ვიდეოში მე გითხარით, რომ 10 ლარად ვიყიდე 50 ცალი და აქ არის მაგაზე მეტი. მოდი ეხა გავხსნათ და ვნახოთ რამდენია. ცოტა ძნელია გახსნა. ხახნო, ნახე რამდენია. მოიცა, ეს ავიღოთ. აი აქ პატარა რაღაცა უდევს, მოიცა ეს აქ გადმოვიღოთ. გადმოვიღებ და დაგიბრუნდებით. აი ხახნო, ეს არის რაც არის. კაი, ეხა გადავიდეთ მესამეზე. აი ხახნო, ეს არის მესამე. ეს და მეორე. არის და მაგარია, ხო? მოიცადეთ. აი ამის კოლექცია უნდა განახოთ. ჩვენ ამ კოლექციას ვაგროვებთ. აი ხახნო, ესენი გვაქვს ჯერ. კარგი, ეხა გადავიდეთ მეოთხეზე. ტადა! უი, გაიხსნა. უი. ხახნო, აი ესეთია. იმედია მოგწონთ. აი ხახნო, ეს არის ბერძნული ის სამაჯურები, თან ხელნაკეთია, ნახეთ. და მე ჩამოვიტანე, ნახე, აქ ფერადი ისინი აქ. ანუ, ნუ, ორივე იგივეა რა. ეხლა არის მეექვსე. აი ნახეთ ხახნო, ეს არის ბერძნული და რაც მე განახეთ, ის სულ ყველაა ბერძნული. ეხლა არის ეს მერვე. აი ხახნო, აი ესეთი არის. ეს არის კრისტალი. მეცხრე. აი ხახნო, მეცხრე ესაა, ანუ დრო იწურება და იმიტომ ვაკეთებ ესე მალე. ის კი გახსნა მტვერს. და ხახნო მეათე. უკვე მეათეზე გადავედით. აი ხალხნო, ეს ჩემია, ეს დედასია. აბა კარგად, იმედია, რომ გამომწერები აღარ დამაკლდება. და ეს ვიდეო თუ გრძელია, დამიწერეთ კომენტარებში თუ გექნებათ პაკა! ხალხნო, ეხლა მივხვდი, რომ მიკროფონი.